ძალიან მენატრებით. ქართველი რაც უნდა კარგ ქვეყანაში ცხოვრობდეს, სულით და გულით მაინც საქართველოს ეკუთვნის. რა მინდა იცით? მეტი საქართველო ავსტრალიაში და მეტი ავსტრალია საქართველოში. ვცდილობ აქაურობს ჩვენი ქვეყანა გავაცნო და ავსტრალიაში პატარა საქართველო შევქმნა. საქართველოს ვუსრულებთ გაცილიერებას, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას და სწრაფ გზას განვითარებისკენ. ჩემს ქვეყანას ვუსურვებდი უპირველეს ყოვლისა გამთლიანებას. ადამიანებს ვუსურვებდი სულიერ სიმშვიდეს, ურთიერთ სიყვარულს და ურთიერთ პატივისცემას. ქვეყანას ვუსურვებდი პატრიოტ და შრომის მოყვარე მოქალაქეებს და რაც მთავარია, უფლისწყალობას. ამერიკაში წამოვედი სასწავლებლად. რა თქმა უნდა, ძალიან მენატრება საქართველო, მაგრამ ვიცი რომ რასაც აქ ვსწავლობ, როცა საქართველოში ჩამოვალ, აუცილებლად ყველაფერს ჩემს სამშობლოს მოვაყვან. მოგესალმებით ჩემს თანამემამულეებს სამშობლოში და მის ფარგლებს გარეთ. გიყვარდეთ თქვენი ქვეყანა და ყველა თქვენი წარმატებები მისთვის მიგეცნოთ. მოგესალმებით იტალიიდან. სარდინიის ულამაზესი კუნძულიდან იანო ალიბეგაშვილი, გიორგი ანდღულაძე. ჩვენ დიდი ტრადიცია იმის, რომ პლანეტ ელში გვიწევს ერთად სიმღერა. და თქვენი დიდი სითბო, სიყვარული მუდამ თანდაგვება და გვაძლიერებს. გლოებით! გლოებით!